გამარჯობა. მოკლედ, ხო იცით რომ დამაჯარიმეს, იმიტომ რომ უარი ვთქვი საქართველოს პარლამენტის წევრობაზე და არ შევავსე შესაბამისი დეკლარაცია. მიუხედავად იმისა, რომ უმაღლესი თანამდებობები მეკავა და ყოველთვის ვავსებდი ქონებრივ დეკლარაციას, ეგენი საჯაროა, ამ ჯერზე რახან არ ავიღე, არ დავთანხმდი და მე თვითონ უარი ვთქვი ავტორიტარული პარლამენტის წევრობაზე, დამაჯარიმეს და ამ ჯარიმას გვასაჩივრებდა. სასაცილო ის არის, რომ ეხა გადავიხადე სასამართლოში მივდივარ, გადავიხადე ბაჟი და ითხოვენ ბაჟისთვის სველ ბეჭედს. ესე იგი ფიზიკურად უნდა გადაიხადო, რომ ნამდვილი ბეჭედი ქონდეს. ეს არის ელექტრონულ ეპოქაში, როდესაც მთელი მსოფლიო არის ინტეგრირებული, კოორდინირებული და ყველაფერი არის სწრაფი და მომხმარებლისთვის სასარგებლო. ეს არის ჩემი აზრით მახასიათებელი მთავარი ამ მთავრობის. როგორც გურულები დაიწყევლებოდნენ, მხოლოდ და მხოლოდ სველი ბეჭედის ეპოქაში ეცხოვროთ თვითონ. არ ეღირსოთ ცხოვრება და სამყარო სველი ბეჭდის გარეშე.